მოგესალმებით მეგობრებო, დერმატომიოზიტის შესახებ ვისაუბროთ. დერმატომიოზიტი არის ქრონიკული ანთებითი დაავადება, რომელიც ვლინდება კუნთების სისუსტით და კანზე გამონაყრის სახით. ანუ ეს ორი მახასიათებელია, კანის სიწითლე და კუნთების სისუსტე, მთავარი ეს ორია. სიმპტომებს რაც შეეხება, სიმპტომები, როგორც გითხარით, კუნთების სისუსტით იწყება. ადამიანს უჭირს დამჯდარი პოზიციიდან ადგომა, სიარული, მძიმეების აწევა და მდგომარეობა ნელ-ნელა უარესდება და უფრო და უფრო რთული ხდება მისთვის აი ყოველდღიური საქმიანობის გაკეთება, რასაც ჩვენ ყოველდღე ვაკეთებ. ძირითადად გვხვდება 45-50 წლის ასაკის ქალებში და აქვს ასევე კანზე გამოვლინება ამას. მთელი არსი დაავადების ის არის, რომ ანტისხეულები ვითარდება კუნთე ჩვენი ჩონჩხის კუნთების მიმართ და კუნთებს აზიანებს, მაგრამ ასევე აზიანებს კანს. კონკრეტული მიზეზი ცნობილი არ არის, ანუ რატო ვითარდება. ანუ ვარაუდობენ, რომ გენეტიკური საფუძველი აქვს და ანტისხეულების კომპლექსი CD4 T-ლიმფოციტებთან არის კავშირში ეს კუნთების დაზიანება და ანტისხეულების კომპლექსის წარმოქმნა და ჩალაგება კუნთებში და შემდეგ დაზიანება, რა თქმა უნდა, უჯრედების, მაგრამ ზუსტი მიზეზი მაინც ცნობილი არ არის. რა შეეხება კანზე რა სახის გამონაყარია, სიწითლე კანის, აი თვალების გარშემო შეიძლება გინახავთ მოწითალო გამონაყარი, შეიძლება მოისფრო გამონაყარია და ოდნავ შეშუპებულია ხოლმე თვალი ორივე მხარეს. მე სხვანაირად შეიძლება იყოს, აი ვეს ფორმის, ესე ქალებს განსაკუთრებით წითლად აქვთ ხოლმე გაღიზიანებული ვით კანი და გაწითლებული, ვეს ნიშანსაც ეძახიან ამას. ეს დერმატომიოზიტის ნიშანია. ასევე უკან ზურგზე შეიძლება იყოს აი შარფი, როგორც შემოისხან ხოლმე სამკუთხა შარფი, აი ესე სამკუთხედივით უკან სიწითლე მხრებზე და ზურგზე, ესიც და გამონაყარი, ანუ გაუხეშებულია კანი ასეთ შემთხვევაში, ესიც დერმატომიოზიტის ნიშანია. და ასევე თითებზე და აი ამ ადგილებში ან თითის სახსრებთან არის სიწითლეები და ასევე გაუხეშებული კანი, შეიძლება იყოს იდაყვებთან, ქუს მუხლებთან და კანის წითელი დაზიანებები, რომელსაც ადამიანი მხილული თვალით შეამჩნევს და თუ აქ ესეთი იცის, და გოტრონის პაპულებს ეძახიან აი ამ დაზიანებას. რა გართულება შეიძლება მოყვეს? ყველაზე ისეთი გართულება, კალციუმის დაგროვება ხდება ხოლმე კუნთებში და კანში და ნუ ეს ჯამში კიდე უფრო აზიანებს მდგომარეობას და ეგ არის მთავარი გართულება, ყველაზე ცუდი, რაც აქ ამ დაავადებას, ისეთი არაფერი არ არის, რომ სიცოცხლეს აღარ თავსებადი იყოს, მაგრამ ერთი არის, რომ შეიძლება ფილტვები დაზიანდეს ჯამში და ეგ გახდეს პრობლემა, მაგრამ ეგ შედარებით იშვიათია. მეორე და უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ სიმსივნეების რისკს ზრდის, ანუ როცა დერმატომიოზიტი აქვს ადამიანს, სიმსივნეების განვითარების რისკი აქვს გაზრდილი, კერდის კიბოს რისკი, საკვერცხების კიბოს რისკი და ფილტვების კიბოს რისკი, ამ სამი დაავადების რისკი იზრდება. შესაბამისად უფრო აი ამ დაავადებებით კვდებიან, სიმსივნური დაავადებით ეს ადამიანები, ვიდრე უშუალოდ დერმატომიოზიტით. დიაგნოსტირება როგორ ხდება? ხუთი ძირითადი ნიშანი აქვს, რომელთაგან ერთი აუცილებლად უნდა იყოს და დანარჩენი ოთხიდან სამი უნდა იყოს აუცილებლად. პირველი არის კუნთების სისუსტე ზედა და ქვედა კიდურებში, ეს უნდა იყოს წარმოდგენილი. მეორე არის, რომ მაღალი კრეატინინის დონე სისხლში, ალდოზის დონე და პირუა ტრანსამინაზების დონე, ან ლაქტან დეჰიდროგენაზის დონე, ან აი ესეთი მარკერების, რომელიც კუნთების დაზიანებაზეა პასუხისგებელი, მომატებული უნდა იყოს სისხლში. მესამე არის ელექტროლური სიგნალის გადაცემა კუნთში, დარღვეულია ხოლმე და ეგეც ერთ-ერთი ნიშანია. მეოთხე არის კუნთის ბიოფსია ხდება და ბიოფსიის მიკროსკოპის ქვეშ დათვალიერებით კუნთში ანთებითი პროცესებია. და მეხუთე, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს,
ეს არის კანზე გამონაყარი და კანის დაზიანებები. თუ კანის დაზიანება არ არის, მაშინ დერმატომიოზიტის დიაგნოზი არის მევა და ეს არის რითი დერმატომიოზიტი პოლიმიოზიტისგან დიფერენცირდება. მთავარი ნიშანი არის კანზე თუ არ არის პოლიმიოზიტია, თუ კანზე დაზიანებებია, მაშინ დერმატომიოზიტია. რეალურად ან არსებითი სხვაობა ამ ორ დაავადებას შორის არის ეს. ანუ კანზე კანის დაზიანებები. რაც შეეხება მკურნალობას, ფიზიკური თერაპია ეხმარება ხოლმე პაციენტებს, მნიშვნელოვანი წამლები არც არსებობს და არც გამოიყენება, თუმცა კორტიკოსტეროიდებს გამოიყენებენ ხოლმე და ზოგჯერ მეტოტრექსაც გამოიყენებენ. თუ კორტიკოსტეროიდების აუტანობა ან გვერდითი ეფექტები და ასე შემდეგ არის და კიდევ ამბობ, რომ ყურადღებით უნდა იყოს ესეთ შემთხვევაში ადამიანის სიმსივნეების განვითარებასთან. ნუ აქ რა თქმა უნდა არ არსებობს გარანტიები ცხოვრებაში და არც ამ შემთხვევაში, რომ დაიცავს თავს ადამიანი, მაგრამ ის უნდა იცოდეს, რომ თუ დერმატომიოზიტი აქვს, სიმსივნის განვითარების რისკი მომატებულია და რამდენადაც შესაძლებელია ყურადღებით უნდა იყოს ამ საკითხთან დაკავშირებით. მადლობა რომ ისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.